ვრება უღრმესი მადლობა მოკითხვისთვის. იმდენი წარელის შემოდის ჩემს ინბოქსში, რომ აი არ ვიცი, ძალიან მიყვარხართ მეც და გეტყვით, რომ კი მეორე დამემართა, ოღონდაც ეს არის ომიკრონის შტამი. საიდან გავიგე და თავიდან მქონდა აი ცოტა ყელში ფხაჭუნი, მერე ოდნავ ხმა შემეცვალა. საღამოს უკვე 37 და 4 მქონდა სიცხე და გამოვიძახე მეცითი, მოვიდნენ და მოკლედ გამიკეთეს ტესტი. სწრაფიც გავიკეთე და PCR-იც. სწრაფ მაჩვენა უარყოფითი და დილით მომივიდა დადებითი PCR-ით. ამიტომ არენდოთ არავითარ შემთხვევაში სწრაფ ტესტებს. მე მგონი ამ შტაბს ვერ ხედავს და ანუ ძალიან კარგად ვარ, იმიტომ რომ ვარ ორჯერაც რელი სინოფარმით. ანუ მხოლოდ ერთი დღე ვიყავი, აი ცოტა რაღაცნაირად, მეორე დღესაც სუსტად ვიყავი და დღეს უკვე მეოთხე დღეა და ვარ ძალიან გადასარევად. სწორედ არ გადავდო. საბედნიეროდ ჩემი კლასტერი არ არსებობს, იმიტომ რომ არავის არ გადაედა და თან საწყის ეტაპზე მივხვდი მის მობრძანებას და გადავედი იზოლაციაში, ასე რომ ძალიან მიხარია.